რა დღე არის სომხეთისთვის 7 ივნისი? რატომ არის ეს თარიღი ისტორიული? თამარ, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. მე დაგეთანხმები თქვენ პათოსში, რომ ეს არის ნამდვილად ისტორიული არჩევნები, რადგან ამ არჩევნების შედეგად განისაზღვრება საბოლოოდ შეძლებს თუ არა სომხეთი გათავისუფლდეს რუსეთის გავლენებისგან. ეს არჩევნები არ არის მნიშვნელოვანი მხოლოდ სომხეთისთვის, ეს არჩევნები მთლიანად რეგიონისთვის არის, იმიტომ რომ ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში ვნახეთ თუ როგორ მცირდება რუსული გავლენები ზოგადად როგორც გლობალურ დონეზე, იგივე ლათინური ამერიკა რო ავიღოთ, სხვა კონტინენტები, ასევე ჩვენს რეგიონში, ხო, ანუ იგივე აზერბაიჯანის კონტექსტში რო შევხედოთ სიტუაციას, ჩვენ ვნახეთ როგორ ასე ვთქვათ შეიცვალა აზერბაიჯანის საგარეო პოლიტიკური ვექტორი, თუ ვთქვათ აქამდე აზერბაიჯანი ინარჩუნებდა რუსეთთან ძალიან მჭიდრო კავშირებს, ის გადაერთო ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გაღრმავებაზე და შესაბამისად შეამცირა თავისი თანამშრომლობა რუსეთთან. პლუს ამას რიტორიკა შეცვლილი არის რადიკალურად, ამას რა თქმა უნდა თანამძღოლდა კონკრეტული ფაქტებით, იგივე აზერბაიჯანული თვითმფრინავის ჩამოგდება და ასე შემდეგ. თუმცა პრინციპების დონეზე ეს არის ცვლილება, ეს არის დადებითი ცვლილება მთლიანად რეგიონულ კონტექსტში, იმიტომ რომ ზუსტად ეხა დგება ის მომენტი, საფუძველი ეყრება იმ მომენტს, რომ სამხრეთ კავკასიის რეგიონი მთლიანად გათავისუფლოს რუსეთის გავლენისგან და შეძლოს დაადგეს იმ გზაზე, რომელიც მას მიიყვანს მდგრად განვითარებამდე, სტაბილურობამდე და უსაფრთხოებამდე. აქედან გამომდინარე, ამ არჩევნებს კრიტიკული მნიშვნელობა ექნება სამხრეთ კავკასიის მომავალზე და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის შედეგი დადგეს, რა შედეგიც ზოგადად მთლიან რეგიონზე პოზიტიურ გავლენას მოახდენს. აი ამ შედეგის დადგომის წინ რა სურათი გვაქვს თავად სომხეთში? ჩვენ ვიცით, რომ სამվել კარაპეტიანის ერთ-ერთი კონკურენტია, თუმცა ბოლო კვლევები როგორც აჩვენებს, დიდი განსხვავებაა პაშინიანსა და კარაპეტიანს შორის, მაგრამ მაინც რა მოცემულობაა, ვიცით რომ მას მხარს უჭერს რუსეთი და ის რუსული მუქარები, ემბარგოს დაწესება, რომ ევრაზიული კავშირის და ევროკავშირის წევრი ერთდროულად ვერ იქნება ქვეყანა და რომ ევროკავშირში გაწევრიანების შემთხვევაში იგივე მოუვა სომხეთს, რაც მოუვიდა უკრაინას და ომის თემით მუქარა ძალიან აქტიურია ახლა იმ პრორუსული პროპაგანდა, ანუ იქაც მუშაობს, ხო? კი, რა თქმა უნდა, სომხეთში ახლა ამ მხრივ ძალიან რთული ვითარება. რუსეთი თავისი ეგრეთ წოდებული სათამაშო წიგნი და ინსტრუქციით მოქმედებს. ეს არ არის ასე ვთქვათ სიახლე მაგალითად საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერის გამოვლილი გვაქვს, ხო, ანუ იგივე ემბარგოს საკითხი გვახსოვს. კი, ზუსტად იგივე სტილით მოქმედებს. იგივე სტილი აქვს, იმიტომ რომ კრემლს ერთი სტილი აქვს, ერთი მიდგომა აქვს. უბრალოდ მეთოდების შორის ხარი ხოლმე კონკრეტული განსხვავებები. ჩვენც გამოვლილი გვაქვს ეს ემბარგო, რომელმაც რა თქმა მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული დარტყმა მოაყენა ჩვენ ეკონომიკას მოკლევადიან პერიოდში, გრძელვადიან პერიოდში ამან რეალურად დადებითი გავლენა მოახდინა ჩვენს ქვეყანაზე და იგივე ბაზრის დივერსიფიცირებაზე. აქტიურად მუშაობს დეზინფორმაცია, კრემლის ნარატივები, რომელიც ასევე არ არის უცხო და მე ვფიქრობ, რომ სომხეთის მოსახლეობის დიდი ნაწილი უკვე მედეგი არის ამასთან დაკავშირებით და ისინი ხედავენ რეალურად საითკენ არის მიმართული ეს ნაბიჯები და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება სწორ არჩევანს გააკეთებს, მარაყვება ამ რუსული ჰიბრიდული ომის ასე ვთქვათ წარმოებას და დადგება ის შედეგი, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება როგორც სომეხი ხალხისთვის, ასევე რეგიონისთვის, ასევე მნიშვნელოვანი იქნება ფაშინიანის გამარჯვების შემთხვევაში პოსტ არჩევნების პერიოდი, იმიტომ რომ რუსეთი სავარაუდოდ შეეცდება გარკვეული არეულობის მოწყობას, შესაძლოა ეს გამოიხატოს კონკრეტულ აქციებში, ამ პროვოკაციებში, იმიტომ რომ ესეც რუსული სტილი არის, თუმცა ვფიქრობ, რომ თუ ეს არჩევნები გადაგორდება, მე უკვე სახელმწიფოს ექნება ისეთი ლეგიტიმაცია და შესაძლებლობები იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გააჩეროს და გავიდეს ასე ვთქვათ სამშვიდობოზე. კი ბატონო, მოდით განვიხილოთ რა არის ახლა მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, კოზირი, რას უჭირავს ამ დროისთვის ნიკოლ პაშინიანს და რა დგას სამվել კარაპეტიანის მხარეს, ხო? მას ადარებენ კიდევაც სომხეთის ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ის არის მილიარდერი, რუსეთში გამდიდრებული,
რუსეთის მოქალაქეც არის ის და ძალიან ღია და აშკარად მხარს უჭერს მას რუსეთი. მოდით აი განვიხილოთ ეს ორი კანდიდატურა, რა დგას ერთ მხარეს და რა დგას მეორე. ნუ ფაშინიანის კონტექსტში ვიტყოდი, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი არის მისი მხარდამჭერი და რეალურად ფაშინიანმა შეძლო, რომ სომხეთში მოახდინა რეალური ცვლილებები და ქვეყანა დაეყენებინა დემოკრატიულ გზაზე. რა თქმა უნდა, სომხეთის დემოკრატია არ არის იდეალური, თუმცა მნიშვნელოვანი გარემოება არის ის, რომ ეს პროცესი დაიძრა და ქვეყანა შედგა, ასე ვთქვათ, განვითარების რელსებზე. ამავდროულად ფაშინიანს აქვს სრული დასავლეთის მხარდაჭერა, როგორც ევროკავშირის მხრიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და გვაქვს უშუალოდ დონალდ ტრამპის განცხადება, რომელმაც ღიად მხარი დაუჭირა ფაშინიანს, რაც პროევროპული და პროდასავლური ამორჩევლებისთვის ერთგვარი სიგნალი იყო, რომ მხარი დაეჭირათ ფაშინიანისთვის. ხო, აქ ცოტა ცუდი გამოცდილებაა, თქვა ორბანს დაუჭირეს მხარი. კი ბატონო, მაგრამ მე ვთვლი, რომ ალბათ იმედი არ გაბართლდება იგივე სცენარი, რაც სომხეთში იყო, მაგრამ რადიკალურად ევროკავშირის მხარდაჭერაც არის და კი ბატონო. ხო და თან იქ ორბანს რუსეთიც მხარს უჭერდა ეს არის. კიდე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკვე შეთანხმება მოხდა ამერიკას და სომხეთს შორის მრავალ პროექტზე, მათ შორის მათი ატომური ელექტროსადგურის მოდერნიზაციასთან და იგივე ტრიპის კორიდორთან დაკავშირებით, ჯერ კიდე ამერიკა მოლოდინის რეჟიმში არის, რომ სომხეთში დამყარდეს პოლიტიკური სტაბილურობა, რისი მოთხოვნა სპეციფიკურად საქართველოსაც იყო და სწორედ აი ფაშინიანის გამარჯვების შემთხვევაში თუ მან მოახდინა რეალურად ქვეყანაში სტაბილურობის უზრუნველყოფა, ამერიკა კიდევ უფრო გააქტიურდება ამ პროექტების კუთხით უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ქმედითი ნაბიჯი წამოვა და სწორედ აი მოლოდინის რეჟიმში არის დასავლეთიც, რომ როდესაც ეს ყველაფერი გადაიჭრება უკვე, ის უფრო აქტიურად გახდეს სომხეთის მხარდამჭერი და ხალხი ამას ხედავს და იცის, რომ ამ პროცესს მოყვება რეალურად სრულიად ახალი ერა დაიწყება ნამდვილად, აი პირდაპირ მნიშვნელობით სომხეთის არ მხოლოდ სომხეთის, კი ბატონო, რეგიონის ისტორია. რაც შეეხება კარაპეტიანის კონტექსტს, ნუ აშკარა არის, რომ ის რუსულ ძალას წარმოადგენს, რუსული მხარდაჭერით სარგებლობს. ამასაც ხედავს უკვე ხალხი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ერთი მხრიდან ხედავთ აქტიურ დეზინფორმაციას და პროპაგანდას, აქეთა მხრიდანაც მიმდინარეობს ბრძოლა ამ დეზინფორმაციასთან და საზოგადოება უკვე ასხოვებს შავსა და თეთრს და შესაბამისად ხვდება, რომ თუ კარაპეტიანი გაიმარჯვებს სომხეთში, მაშინ ამას კვლავ მოყვება რეალურად სუვერენიტეტის დათმობა რუსეთის სასარგებლოდ და კვლავ გაიზრდება რუსული გავლენები, რაც ნიშნავს დემოკრატიული პროცესების რეფორმების განვითარების და ყველა დადებითი პროცესის შეჩერებას. აქედან გამომდინარე, ფაშინიანს უფრო მეტი კოზირი აქვს და უფრო მეტი შესაძლებლობა არის. როგორ ფიქრობთ, რამდენად მუშაობს მოსახლეობაზე რუსული მუქარები? თვითონ თავად ეს ომის საფრთხე ხო, ნუ გიუმრის ბაზაც ალბათ გასათვალისწინებელია. არ ვიცი, რა ფაქტორია ეს ყველაფერი და ამ ვითარებაში ჯერ ერთი რამდენად რეალისტურია, რომ რუსეთს შეუძლია კიდევ სადმე ომის დაწყება, ნუ პროვოკაციები შეიძლება, როგორც თქვენც ახსენეთ, მაგრამ ეს მუშაობს თქვენი აზრით? მე ვფიქრობ, რომ ნაწილობრივ სამწუხაროდ მუშაობს, იმიტომ რომ ნუ ყველა სომხეთის ყველა რეგიონში არ არის განათლების ის დონე და მოსახლეობაში, რომ თქვათ, მედეგი იყოს საზოგადოება ამ ასეთი ტიპის დეზინფორმაციის და პროპაგანდის წინააღმდეგ, თუმცა მეორე ფაქტორი, რაც თქვენ აღნიშნეთ, შესაძლებლობები რუსეთის, აქ არის რამდენიმე მდგენელი, რაზეც დამოკიდებულია რუსეთის ქმედებები. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად ჩვენი რეგიონის მომავალი დიდწილად დამოკიდებული არის უკრაინაში მიმდინარე ომის შედეგებზე. ჩვენ ხედავთ, რომ უკრაინა აღწევს წარმატებას, აი გუშინდელი ზელენსკის წერილიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხით, რომ უკრაინამ არა მხოლოდ სამხედრო უპირატესობა აჩვენა რუსეთს, არამედ ფსიქოლოგიური უპირატესობის მომენტი შემოიტანა ამ ომში და შესაბამისად მნიშვნელოვანი წერილი იყო. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეხედეთ როგორ არის, როდესაც ორ ქვეყანას შორის სამხედრო დაპირისპირება და ომი მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, სამხედრო შესაძლებლობებს მნიშვნელოვანი როლი აკისრია ამ შემთხვევაში, მაგრამ ამის მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ფსიქოლოგიური ომის წარმოების მეთოდოლოგიაც და იგივე პროპაგანდა და დეზინფორმაცია და აი ამ კონტექსტში ხო გუშინდელი ზელენსკის განცხადება იგივე აი რუსეთის აღლუმი რო ავიღოთ, ხო ანუ მაშინაც გარკვეული ეს ფსიქოლოგიური უპირატესობა აჩვენა ზელენსკიმ თავის განცხადებით, რომ აი ნებას გსტავრო მნიშვნელოვანი გარდატეხა
ხა იყო ეს წერილი კი და აი ნამდვილად ისტორიას დარჩება ეს 19 ეს დადებითი ტენდენცია უკვე აშკარა არის როგორც ფსიქოლოგიურად ასევე სამხედრო კუთხით და მე ვფიქრობ რომ რუსეთის დასუსტება ფაქტორი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება ასევე სომხეთის კონტექსტში ასევე გასათვალისწინებელია ის მომენტიც რომ ამერიკამ უკვე ასე ვთქვათ მოღნიშნა თავისი ხაზები სომხეთში და თუ რაიმე სახის გადაწყვეტილებას მიიღებს რუსეთი ეს ნიშნავს იმას რომ ის არ მხოლოდ სომხეთის არამედ ამერიკის წინააღმდეგაც მიდის და მესამე ფაქტორი არის ის რომ რუსეთის სამხედრო შესაძლებლობები დღეს არ არის იმ კონდიციაში არ არის მან შეძლოს თუმცა გამორიცხული არაფერი არ არის საჭირო შემთხვევაში შეკრებს შესაბამის რეზერვს იმისთვის რომ მოახდინოს გარკვეული თქვა სამხედრო ჩარევა მაგრამ ამ ეტაპზე გასათვალისწინებელი ასევე ის ფაქტორი რომ თუ რუსეთმა გაადგა ეს ნაბიჯი არ არის გამორიცხული რომ სხვა ქვეყნებამ დაეხმაროს სომხეთს რაც გაართულებს რუსეთის მოქმედებებს აქედან გამომდინარე მე ნაკლებად სავარაუდოდ მეჩვენება ეს სცენარი მაგრამ კიდე ერთი ფაქტორი არის როდესაც ჩვენ საუბრობთ უკრაინაში რუსეთის წარუმატებლობაზე ხო აქ შესაძლოა ის იგივე შიდა აუდიტორიისთვის და შიდა ლეგიტიმაციისთვის პუტინს დაჭირდეს რაიმე სახის ისეთი ნაბიჯის გადადგმა რომელიც დააბალანსებს წარუმატებლობას უკრაინაში და აი ამ კუთხით ეს რისკი შეიძლება არსებობდეს თუმცა აქეთ ხარეს არსებული უფრო დიდი რისკები ალბათ უფრო გადაწონის ამოცემულობას ხო კი ნამდვილად და თან ახლა სომხეთის მოქალაქეებმა ძალიან კარგად დაინახეს რომ ომის სინამდვილეში სწორედ რუსეთთან ერთად ყოფნა იმიტომ რომ როდესაც ისინი რუსეთის გავლენის ქვეშ იყვნენ იქ იყო მუდმივი და დაუსრულებელი ომი და ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა ნიკა რომ მიპასუხოთ როგორ აისახება საქართველოსთვის რა გავლენას მოახდენს არჩევნების შედეგები სომხეთში იცით რა არის ზოგადად დღეს სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე პროცესები არაერთ შესაძლებლობის ფანჯარას ხსნის მათ შორის საქართველოსთვის რომელიც სამწუხაროდ არ არის გამოყენებული და მთავარი კითხვა იბადება რომ მომავალში გვექნება კი ასეთი შესაძლებლობის ფანჯრები რომ გამოვიყენოთ აქედან გამომდინარე ეს ძალიან ნეგატიური ტენდენცია არის რაც დღეს მიმდინარეობს ჩვენ კონტექსტში არ ხდება ამ ყველა სიკეთის ათვისება რასაც გვთავაზობს მათ შორის ამერიკის კონტექსტშიც, იმიტომ რომ იგივე რუბიოს განცხადებები ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის რამდენიმე დელეგაციის ვიზიტი მიუთითებს იმაზე, რომ ამერიკის მხრიდან კვლავ არსებობს საქართველოს მიმართ დიდი ინტერესი და ამერიკის საგარეო პოლიტიკა ესე მარტივად არ იცვლება ადმინისტრაციებს შორის ცვლილებების პერიოდში. თუმცა ამ ყველაფერს სჭირდება გამოყენება, თუ არ მოხდა ამერიკასთან ურთიერთობების გადატვირთვა, თუ საქართველოს არ გამოვიდა საერთაშორისო იზოლაციიდან და ჩვენ არ მოვახდინეთ ასე ვთქვათ რეგიონულ პროექტებში მეტი ინტეგრაცია, რა თქმა უნდა, ეს იქნება გაშვებული შესაძლებლობა და მხოლოდ დაასუსტებს ჩვენ ქვეყანას და საბოლოო ჯამში. და ტრაექტორია თუ არ შეიცვალა, როგორც მარკო რუბიომ თქვა, რასაცელებდებია. პირდაპირ ასე ვთქვათ, დაეთანხმა და გაიზიარა ჯო უილსონის რიტორიკა და სხვათა შორის აქ მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ის, რომ დაინგრა ის დეზინფორმაციული ნარატივი, რომელიც მოქმედებდა, რომ თითქოს ბაიდენის ადმინისტრაცია უსამართლოდ ექცეოდა ხო ქართულ ოცნებას. შესაბამისად, ხო, ეს შესაძლებლობები თუ არ იქნება გამოყენებული, ხო, მაშინ ჩვენთვის ეს ძალიან ნეგატიური იქნება, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ აქეთ მხარეს, ახლა ჩვენ მხარეს ნამდვილად არსებობს ძალები, რომლებსაც რეალურად შეუძლიათ ამერიკასთან ურთიერთობის გადატვირთვა. მე არ მინდა ხა ამბიციური განცხადება გამომივიდეს, მაგრამ უშუალოდ ჩვენი გუნდის ჯერ საქართველოს ნამდვილად შესაძლებლობაც აქვს, ადამიანური რესურსიც აქვს და შესაბამისი კონტაქტებიც აქვს, რომ ეს ურთიერთობები შემოვაბრუნოთ არა მხოლოდ სტრატეგიული პარტნიორობა აღვადგინოთ, არამედ შევძლოთ ის, რომ ეს სტრატეგიული პარტნიორობა გარდავსახოთ სტრატეგიულ მოკავშირეობაში, რაც თვისებრივად ახალ საფეხურზე აიყვანს ჩვენი ქვეყნის ურთიერთობებს ამერიკასთან და გაცილებით უფრო მეცარგებელს მოუტანს, ვიდრე ეს აქამდე ხდებოდა. თუმცა ამას, რა თქმა უნდა, სჭირდება შესაძლებლობა და ამას სჭირდება პოლიტიკური ნება, რისთვისაც მაგალითად ჩვენი გუნდი მზად არის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ მინდა ეს ამბიციური განცხადება გამომივიდეს, მაგრამ ჩვენ ასევე სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად ნამდვილად გვაქვს იმის პოტენციალი და იმის შესაძლებლობა მზაობა და პოლიტიკური სურვილი, რომ ეს ურთიერთობები აღვადგინოთ.